dress me category angry birds angry bird horse ase na na dam ჩემთან ერთად არის ნიკა ბუაძე რომელიც შემაღეიებს ვიდეოს რომელიც თავის ახსე მაღებინებს ვიდეოს და დავიწყეთ მაგ ჯანჯნერია მაგ ისე ეხა დავიწყეთ და ყველაზე ძნელზე ვარ უკვე აი ყველაზე ძნელი ჩანდაბამ უბრალოდ კვერცხი უნდა მოპარული კვერცხები უნდა დაიბრუნო ეგ არის და ბაცავი და მოკვე სანჯამ თავი თავა წავდა გაგზავნებ კუპრებო აბანშები ესე მეკუპრებო ძალიან ბევრი ძიძე დავანხე თია დავანტე yes ჩიჩკმი ჰა და დავადე ბუაძე აა სამწემ ტელეფონს და კალს მიშოზე რაში მოვად მოვაწერე ხოლმე და დეთ ეს მეგობრებო მოვიგე მოვიგე წუშა ბოლო მოვიგე წუშა მეგობრებო და კვერცხიც აი რა კვერცხი წავიღე მართალია მაგრამ კიდე ვიღეს ეს მე აი მეც წვერებიანს. ხო. მოგი წაიღო წვერებიანმა ძალიან ცუდია. გავაგზავნოთ. მეღაც წვერებიანმა. დავიდა მეგობრებო. დღეს ხოლოდ მე ვთამაშობ. ნიკა უბრალოდ ყავს. დავუყურე. მეგობრებო მოი დრუზია ეს უშუალოდ ჩემ მეგობრებო ანუ მე მაიჩი ესე გავტა ექსტრა კარდი მოვშთა კიდემდე ისულა ვაუ მაგარი იყო ვაუ მაგარია ვაუ მაგა მაგდებს ჩვენ აი ეს ყვილი არის აქ. ერთი წავიდა მეგობრებო. მანდ ეს აი ეს და შუშებში რომ მოხდეს. დაკილე. ესე მეგობრებო. ეს შუშებში უნდა მოხდეს და ადიერე მოხდება. წავიდა. ვაუ, აქ უკვე ორი ყვილია. ოდი აბამ. უფრო ახლოს უნდა მისულიყავი და მე უნდა დაგედა და გაიწოვდა. ჩემი დაბა. ვე. ახლა ახენ. არა. მე შეგობებო მე ხა ვისვი. არა, ეს შეშეში ფაია. ესა. და დავანგრიე. ჩლიანა და ნიკოლოს. ეს მოვიგე. ჩიხა. ჩიხა ჩემ მედავლი იყო. მერე
წყალს გამალავინებ კიდენი კა ძალიან წყურია სულ წყალს ლო ჩემთან სახში აი არ ჩერდა ბებო მომიტანე წყალი დედა მომიტანე წყალი სულ წყალი შესაძლებლოა თუ სუფთა არის ძალიან და კოკა-კოლა ხო იცით კოკა-კოლა ძალიან ცუდი რაღაცაა იმისთვის რომ ყველაფერს წმინდავს და ერთ საათში თუ დალია გამიწმინდება ყველაფერი და ისე ხედა ხოლმე შეიკვებო და წარმოიდგინე თუ არ ხმარა უნდა შეიკვებო თუ კოკა-კოლას დალევ იმისთვის რომ ყველაფერს წმინდავს და საჭმელები აღარ გაქვს მუცლი დანდი ხან ეტუჩება მომბრა მომ ასულელო შემოგულს რამდენი ხანია იტვირთება ბუაძი ნიკა რამდენი ხანია იტვირთება ბიჭო ეს მე შევიბრძოლები ჩემო მეგობრებო ეს შოგონდილია ხო ეს აი კეთილი დაიწყო ყველაფერი ვიცით ამჯერზე მოდი გავარკვიოთ აქ უფრო ბევრი ხე არის თუ შუშა მოდი ხე ვიციოთ რადგან უფრო კაი დასამიზნებელი ამ წუთას ხეა ნეცო არა აი რადგან გადავწყვიტეთ ესე ვიშალოთ აჰა, იჩიერე. დაიჭირე, აიგრე. აჰა. ყვავილებიც გეხმარებიან. აი ეს ახლა ვიცით, როგორც უნდა გამოვიყენოთ. ბა. და მოკალით. გადავიდეთ შემდეგზე. ბირდი. კარგია. უი, ახლა შეგვიძლია ზუსტად გავანადგუროთ. აი, კარგი პარტი გვაქვს ახლა. ეს უნდა ვისროლოთ. ეს გავყვეთ სამზე. და ასე ვთქვათ შეიძლება ესეც და არა ექსტრა კარდი მოაქვს გადავშვით რომ ეს ექსტრა კარდი მოგცა კარგია ესე წავედით მივაწერთ და всё მოვიგეთ ეგეც ეგრე ამბამდე მასყოლზე მე სამ მასყოლზე ახლა ესე ვინია გააგდებს თამაშს ეხ მეგობრებო რადგან ნიკოლოზი დაღლილი არის მეგობრებო ბამ დაღლილ ვალმეს აი ჯობია დავამთავრე ჩვენ ამით დავამთავრეთ მეგობრებო და ნახვამდის შემდეგ ვიდეოში უფრო უკეთესად გადავიდეთ